იესო, ქუჩაში ბარაბა ვიცანი, მე მგავდა, თუ ვგავდი ამასაც ვერ ხვდები, იესო, ჩემ თავს და ბარაბას კი არა, შენ გეძებ, გეძებ და ვერასდროს ვერ ხვდები, ქუჩები, შუკები, შარშან და შარშან წინ, სულავა წრიალე ლოცვით თუ ქუხილით, წანწალით დაყლეფილ ვიშუშებ ტერფებს და წუხრისას ვიძინე ბუძღები წუხილით, იესო, ვაი თუ ვერ გნახო ვერც როდის, მოლოდინს ვაი და არ ჰქონდეს საზღვარი, ვაი თუ ჩემი გზა შენს გზაზე არ მოდის, ვაი და დავეცე ცოდვებით მაძღარი, იესო, სარკეში ვიცანი ბარაბა, ნამდვილად მე მგავდა, ნამდვილად მეც ვგავდი, სიცოცხლე წყალობა მეგონა არა და ამ შენი სიცოცხლის ტარებით გავთავდი, იესო, სადახარ ვაბრუნებ წყალობას, მომეცი ავაზაკს უფლება სიკვდილის, მჯერა რო ჯვარზედაც გამიწევ მამობას, აღარ მაქვს ძალღონე ჟამცლას თან ჭიდილის, იესო, ქუჩაში ვერავინ ვიცანი, იდგნენ და მიმზერდნენ ბარაბას თვალებით, მომავალ პარასკევს ხომ შემეშველები, გუშინ წინ თბილისში მიმიღეს პალმებით.